გამარჯობა მეგობრებო, როგორ ბრძანდებით, მოგესალმებით შემდეგი ვიდეოთი. დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია. დღეს დავდებ Brawl Stars. განახლებაა გამოსული საკმაოდ ძალიან მაგარი. ეხლა ვაგდებ ამ ახალ ბραულერს, როგორც იცით დღეს ავალთ 6600 უნდა ავიდეთ დღეს, თუ ვერ შევძლებთ, არა უშავს. შეიძლება შუაში გაწყდეს ვიდეო, ამიტომაც დიდი ხანია არ დამიდია ვიდეო, როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით და ასევე დაემატა ახალი მოდი, ვისაც ბრაულერი დიდ ხანს არ გითამაშიათ, ითამაშით, მყავს 33 ბრაულერი. როგორც იცით, ადრე გადავიღე ეს თამაში, მაგრამ ხო, მოდი დავიწყოთ. ემზი უნდა ავქაჩო 200 და ხო რა. ბევრი ბრაულერი უნდა ავიყვანო კიდე 200 200-ზე, რო ავიდე 6300-ზე. 6300-ზე რო ავალ 960 მექნება ზუსტად ისა. იმის დაგდების ის რა. ახალი ბრაულერის ნახევარი მექნება. არა, იცი რას ვფიქრობ? ის ბრაულერი ხო არ ავიღოთ ხო ის ეპიკი. ან 900 მრჩეველია რა, რო ავიღოთ და ანუ ეგ მერე ავიღოთ ხო, მაგრამ ანუ ახლა გავალ და ვიფიქრებ მაგაზე. ოპ, ვიღაცები მოკვდნენ. ოპ, მოვკალი, მაგრამ ვინმე მომკლა მაინც. აიღე ბიჭო ეს. იქ მიდი და აიღე. აიღე. აუ რა ჩმორია. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო თუ ახალი ხართ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. თუ ახალი ხართ მით უმეტეს. მგონი მოკლეს, მაგრამ არა. ანდრია პროს ვერავინ მოკლავს. მაგარი პლეიერი. ხო. აუ ეს მა რა ქნა მას. არა! მედი ერთი, ორი მორტყმა. ერთი, ორი. აბა რა! მოკლეს ბიჭო. მაგრამ ელ პრიმო უარესია. ელ პრიმოს რა უნდა უქნათ თქვენ თორე? არა, ვინ გაუცოცხლდა? კოლტი, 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 ჰელპი, ჰელპი მინდა, ჰელპი მინდა. არ, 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 არა, არა. დებილი ხარ, ჩემი კაი, ვის გადაუხტა? მოგვკლავენ ეხლა, შანსი აღარა გვაქვს. არა, მოკლა ელ პრიმო. მიდი, ეგ არის ძმა. საახალ ჩემ ტიმეითებს. თამაში არ ვიცი, მაგარია. ემზი რა არის? ზეირი. არაფერია ისეთი. აგე ჩემი მეგობრები თამაშობენ. ოკეი, ეხლა არ მინდა არაფერი. ჩემ მეგობრებთან. რიკო უნდა გავაძლიერო. დღეს დავაგდე ეს სკინი და ხო, ეს სკინი დავაგდე გუშინ. რავი, კაი სკინები მაქვს რა. სკინებში ყველაზე მაგარი ვარ, ალბათ ჩემი ქონში ყველაზე მაგარი სკინები მაქვს, რა მაგარი სკინები მაქვს. ამაზე არა მაქვს, ედგარზე მაქვს. დინამაიკზე მაქვს. ეს, ეს და ეს. ანუ ეს იყენოს. ეს არა მაქვს, ამაზე სკინი, კოლტზე მაქვს აუარება სკინი. ეს, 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 ეს მიყენოს. იმას არ გავაძლიერებ, არ დავიყენებ. რანკედზე ვარ გოლდზე. თუ ვინმეს ჩემი აკაუნთი გინდათ, არ გაჩუქებთ. ხო, აქ ეს სკინი მაქვს მხოლოდ. ნუ გაჩვენებთ ის სკინებს რა, სკინების დათვალიერებაზე არ იქნება ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, მაგრამ გაჩვენებთ მაინც. ამაზე სკინი არ მაქვს ხო? რაზე მაქვს? აი პემიზე მაქვს მაგარი სკინი. დოლარების სკინი მაქვს პემიზე. იყინოს ჩვეულებრივ. ბაზზე მაქვს ეს გოგოს სკინი, არ ვიცი რა რაში გამომადგება. ამაზე ეს მაქვს, ეს სკინი მაქვს, ეს სკინი მაქვს, ეს სკინი და ეს. ნუ ეს უფასოებია, ეს ორი მაქვს დაგდებული. ეს ყველაზე მაგარი ეს იყოს. ნიტაზე ეს სკინი მაქვს. სხვა არ მაქვს. ჯესიზე ეს კვატის სკინი მაქვს, სხვა არ მაქვს. აუ ძველი ჯესი გახსოვთ? მშვილდისრიანი. აუ მაგარი იყო რა. აი ესეთი იყო ძველი ჯესი. ხოლო სკინათაა როგორც სკინი. მეორე წელი ის დავიყენოთ. კვატი. ნუ ამას ისეთი სკინები არც აქვს და არც მინდა მოქმედებს მაგის სკინი. კარლზე მაქვს კიდე ეს სკინი. ტიკეზე არ მაქვს სკინი, კოლტზე არ მაქვს, ამაზე სკინი, რა სკინი? ესა? დებილობა სკინია მაგარი სიმართლე იგივეა, რა არის შეცვლილი? პროსტა ეს სხვანაირია. ცოტათი, ცოტა ბევრით სხვანაირია. ცოტა ბევრით. ხო, მოკლედ. რობიტზე არ მაქვს სკინი. ბიბიზე არ მაქვს სკინი. ელ პრიმო is kill. ამაზეც მაქვს სკინი. აი, ხოლო ჯანეტზე არ ვიცი, არ მაქვს. თან არც გაძლიერებული ვარ, რა, ისე არ ვთამაშობ რა. ჯანეტით. ამაზე მაქვს ეს სკინი ხო მხოლოდ. რა ვიცი, ცუდი სკინი არ არის, დინამაიკზე გაჩვენეთ, სპაიკზე არ მაქვს სკინი. ფრენკზე არ მაქვს სკინი? არა. ო, მაგარი სკინი გამოვიდა ფრენკზე. ბრაულ პასის ყიდვა კარგი იქნებოდა ალბათ. არ ვიცი, არც ამაზე არა მაქვს, არა და აი ეს მაგარი სკინი ამის ყიდვას ვიყიდებ ალბათ. 31 ჯემი კი მაქვს, არა ეს. სხვა რაღაცისთვის იმას შვები. მინდა ხო ამაზე ის სკინი მაქვს. მორტისზე ეს სკინი მაქვს. ეს უფასოებია. მაქსზე არ მაქვს სკინი. ბოზეც არ მაქვს სკინი, ჯეკზე არა და ხო დანარჩენი გაჩვენეთ. ხო, მოდი დავიწყოთ თამაში. ოპა, კიდე 1000 მინდოდა რამდენი ქოინი მაქვს ნეტა. 9000, ვაიმე, ტონა ქოინებში გადავარდი. ისინი არ მაქვს გასძლიერებლები, თორე სამი ბრაულერი, ერთი ბრაულერი ჰაიპერზე მყავს, დანარჩენი სამი ცხრა ფოუერებზე და სხვები კიდე რვებზე ალბათ, ან შვიდებზე. დავიწყოთ, ემზით ვთამაშობთ. ედგარმა მოტეხა აქ ეს ყუთი. რანკებზე ყველაზე მაგარ რანკზე ისა მყავს, რა ქვია. ედგარი, რა თქმა უნდა. ანუ გამიწერეთ კომენტარებში რისი ვიდეოები გადავიღო ხოლმე, ანუ ბრაულის ვიდეოებს გადავიღებ ხოლმე რა. იმიტომ რომ რაღაც მომინდა ამ ბოლო დროს ბრაულის თამაში და ბრაულის ვიდეოებს დავდებ ხოლმე და რობლოქსში არ მოვაკლებ კიდე ვიდეოებს. თუ გინდათ. თუ არ გინდათ, ნუ რა თქმა უნდა ეხლა არ დავდებ და დავდებ ბრაულს და თუ ბრაულს არ გინდათ და ისიც არ გინდათ, მაშინ ხო რა. ვაფშე არ დავდებ ვიდეოებს. არა. კაი, ვაღიარებ რომ ცუდად ვითამაშე, მაგრამ ეს ახალი ბრაულერი რას აკეთებს? აიღო ფაუერ ქუბები. ეგ არ, всё. ნუ ცუდ, მე ცუდად თამაში. მაინც, მაგრამ რო დატოვოს ცოტა ხანი და არ აიღოს და რო გაცოცხლდებით, მერე რო აიღოს 11 ის რა ჯანდაბად გჭირდება. თამაში შენ არ იცი ძმა. მე 12 აქვს. დამერხა მე. მე მაგარი დამერხა. ახალი ბრაულერი, მოდი აქ. სახეს გავახტ. ერთად ოღონდ. ეგ არის всё. მოვიგეთ ძმა. იზი. ადვილი. ოპა, 500 თასიც ავი, 500 XP-ც ავიღეთ. რო ცოტა გვიკლია. ორი. რა ვიცი რა. ორი ცალი ეპიკი. არაფერი. კაი, ოპა, 100, 300 მასე გვაქვს. ახლა აქ ავიღებთ, იმიტომ მინდა ხო, ამაზე რომ სამას კიდე ავიღებ და აქ რას ვაგდები? გრიფს. მინდა გრიფი, მისჩენია ეს ფენიქსი. ფენიქსი. მისჩენია, მაგრამ ამას კაი ხანი ვერ დავაგდებ, ხო? უნდა ავიდე ეს მესე იგი. თუ ავალ. აუ, სად ჩამომიყვანა აქ? რა არის? თუ ავალ 7150 და ხო 7150 რო ავიდე და ამებში რო შევასრულო 7150, ანუ 900-მდე ხო ავიყვან ახლა. 7150 კიდე 500. ანუ გვექნება 1400. აქედან არა, 1500 გვექნება ხო ეს ახლა 100 რო 1500, 1500 კიდე 100, 1600, 1700 და 1800 და 1900, ანუ გვინდა 7150 თასი და 26-მდე ამის ასვლა. რა ადვილი არ იქნება, მაგრამ ძნელიც არ იქნება. მაშინ დავიწყოთ. ხო და შეიძლება ბრაულ პასი ვიყიდო კიდე ხო? ოღონდ ბრაულ პასი პლუსი არა. ბრაულ პასი პირდაპირ რა, ჩვეულებრივი ბრაულ პასი. არ მინდა ბრაულ პასი პლუსის ყიდვა. 30 რა ამბავია 30. 9 ჩვეულებრივი. რა ვნახოთ რა. I'm only here for the trophies. I like big boxes, and I cannot lie. Gotta get rid of that smell. არ შეიძლება ბევრი ჯემები ვიყიდო. არ ვიცი. ხო, აი, ავალ რა, 6000 თასზე, ან 6300-მდე ვითამაშე, ხო 6000 თასზე ავალ და მერე მოვრჩები ვიდეოს ალბათ. ან ხო, არ ვიცი. ჯერჯერობით ვიყოთ, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ჩემზე ბევრზე არა, არა, მოდი აქ. არა, მომკლავს, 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 არ გვინდა კაი. ზედ ეგრე არ გვინდა ახლა არ გარისკოთ. ეგ არის, ეს მოკვდა. რიპ, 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 რიპ. ეგ არის, ეგ არის, გავრისკე, მაგრამ სიცოცხლე გავრისკე მართლა. ამ შეტევაზე. ეგ არის. ვაიმე, მოკვდა თითქმის. არა. აუ არა, ჩემი მეგობარს ვერ დავტოვებ ჭირვებაში. არა, არა, კაი, გამოიცალა, მეც გამოვიცალე, ვსო. ოჩ, თანაბარი ისე. არა, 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 დამერხა, დამერხა, დამერხა. დინამაიტი გადაოფ. მოკვდის ის რა, აუ არა, მოკლეს მე პირიქით. აუ რა დებილია ჩემი თიმეითი. ახალი ბრაულერი ყავს. ეს კემპერობს კიდე კაი, თორე მაგარი დებილი გამოდიოდა ესეც. ვაიმე 2000 HP გადამირჩა. ეგ არის მოკვდა. შანსი არ ქონდა ძმაო ჩემთან. არა, ვინმე ამებს აქვთ მაგარითან. ბიჭო, ბიჭო, ერთი მორტყმა? მიდით ესეც. ესეც და ისიც. აუ, რა დებილია, აღარ ისრულა ჩემ. არა უშავს, 10 თაიერზე ავიყვანთ. ან 11 თაიერზე გვყავს რა, 200 რო ავიყვანთ ესეც. და აი მე რა ცოტა გვაკლია. არ ვიცი, ვფიქრობ, რა ჯერ კიდე ამ ბრაულერს აგდება თუ ხო ეს ეპიკი. აქვთ ხო რა ესენი მომიცით. Life is a box მომიცით. of brawlers. ეს ბრაულერი უნდა დავაგდო. ლეგენდარიდან რო ამოვაგდო 1000 ლიგა. მადლობას გადავუხდი ლეგენდარს. მაგივრად რომ მოიცა. 16 ბრაულერის გაძლიერება რატო შემილია? 200 რანაირად ვიშოვე? ჯეთერი ვარ რა, 200 ვიშოვე წამებში. რანაირად არ ვიცი. აა, იმან ამომიგდო ხო მე მგონი. აა, ვფიქრობ, ვფიქრობ, ვფიქრობ. შევაგროვო თუ დავხარჯო. არა, ახლა იმის უნდა გავაძლიეროთ სპაიკი. სპაიკი. ძალიან მივაჩუმარე, ეგრე რომ ვთქვათ. რიკოც. არ მინდა რიკო. სპაიკიცა ემზი რა. ალბათ. 200 უნდა თან ყოველი დრო ბევრი უნდა, კაი. იყოს ემზი და ამას ვუყიდოთ. Hashtag haters. ეს გაჯეტი რა შვება? ვიყიდოთ ვაფშე გაჯეტი რა ჯანდაბად მინდა ამაზე. ორი წამი ამაზე მინდა, არა ეს არ მყავს შვიდზე. ამაზე მინდა გაჯეტი. არა არც ამაზე არ მინდა ბიჭო გაჯეტი. ფრენკზე რა გაჯეტები მაქვს? ფრენკზე მაგარი გაჯეტები მაქვს, აღარ მინდა. აი ის ოპა. აა, ვაუ. ამას მაგარი ისენი აქვს. ორი წამი. ბულზე რა ხდება? ბულზე არაფერი არა მაქვს. აი ეს ვიყიდოთ მხოლოდ. 900 HP-ს მიმატებს? ცუდი არ არის, მაგრამ არ მინდა. აი არა, ანუ არ მინდა ფულის დახარჯვა, ძალიან ბევრი ფულს რა. ძალიან ბევრი ფული მაქვს რა. ხო, კაი, მოდი, აქ მორჩები ვიდეოს, მაგრამ არა, ბიჭო. 30 000, მიდი 20 000 აქედან და ანუ ემზიდან და მერე ბარემ 10 000 აქედან ვიშოვოთ. ვიშოვოთ. მოიჭრილი აქვთ ხო რა. Please, please. აჰა. გაგიტეხე ძმა ეს. აჰა, სტუ. აუ, სტუს რა ცოტა HP აქვს, ღადაობ? არც მინდა ეგ ბრაულერი, აღარ მაინტერესებს. დროს, ვაიმე, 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 აქედან შემოგიტიეს მა.